კარი. ერთი შეხედვით უბრალო ნივთი. თუ არა, კარი რომ არა ვერ შევიდოდით ოთახში. არი არსებებდა გალია. ვერ ვითამაშებდით ფეხბურთს. კარი გვიცავს. კარი იღება სხვადასხვანაირად. ზოგი მარტივად, ზოგი რთულად. არსებობს გულის კარი და ძაღლის. კარი შეიძლება იყოს სასაცილო სიტუაციის მიზეზი. კარს ავყავართ ზევით და კარს ვე ჩავყავართ ქვევით. კარის მიღმა შეიძლება რაიმე დაინახო, ან არ გაიხადოს. კარი შეიძლება გამოხატო გაბრაზება და სიყვარულიც. ეს ღია კარია. თუმცა არსებობს ერთი კარი, რომელიც გჩუქნის სიძლიერისა და სიმყუდროვის გრძნობას. ეს შენი სახლის კარია. სამშენებლო კომპანია კიდ არქიტექტურა.